ქალაქი ლაზიკა კოლხეთის ეროვნული პარკის ტერიტორიაზე გაშენდება იმის გამო, რომ ტერიტორია საერთაშორისო კონვენცია იცავს ახალმა პროექტმა საკონსტიტუციო ცვლილებები. მოითხოვა ცვლილებები ლაზიკის უფლებამოსილებისა და სტატუსის განსაზღვრას ეხება. ამასთან დაკავშირებით სტრატეგიული განვითარების სააგენტომ საზოგადოებაში უკვე საჯარო განხილვები დაიწყო. გამზადებული ქალაქი ფოთის განვითარების გეგმა არ გაგაჩნია და ბოღმა არის იმის გამო რომ სიღნაღე გავაკეთეთ, ბოღმა არის იმის გამო რომ ესტიაში ავაშენეთ. მე გეუბნები ბათუმელი ვარ და არ გაკეთებულა ბათუმში ის რაც უნდა გაკეთებულიყო. ეკოლოგიური სამართლის ცენტრის ექსპერტები საკონსტიტუციო ცვლილებებს არეთანხმებიან. მათი მტკიცებით ხელისუფლება ცდილობს კოლხეთის ეროვნული პარკის საზღვრების შემცირების გზით გვერდი აუაროს რამსარის საერთაშორისო კონვენციას. ეს არის აბსურდული გადაწყვეტილება ხელისუფლების. ამასთან რამსარის კონვენცია ერღვება საერთაშორისო კონვენცია, რომელიც ისავ ჭარბტენიან ტერიტორიებს. ეკოლოგების განმარტებით ქალაქის შექმნის ინიციირებისას უზრუნველყოფილი უნდა ყოფილიყო წყლის, ფლორის, ფაუნისა და კლიმატის შენარჩუნება, რაც ამ დრომდე არ გაკეთებულა. ჭაობებს აქვს თავისი ფუნქცია, გარდა იმისა, რომ ის არის ბიომრავალფეროვნების უნიკალური კუთხე და სწორედ ასე იცნობს მსოფლიო კოლხეთის დაცულ ტერიტორიებს, კოლხეთის ჭაობებს პრაქტიკული მნიშვნელობა აქვს იმისთვის, რომ საქართველოს დასავლეთ ზონაში მცხოვრებმა მოსახლეობამ თავი პრაქტიკულად იქცნოს დაცული. ხელისუფლებას გარემოსდამცველთა შეშფოთება უსაფუძვლოდ მიაჩნია. საჯარო განხილვაზე ბათუმში ჩასული პავლე კუბლაშვილი აცხადებს, რომ ლაზიკა დასავლეთ საქართველოს ერთ-ერთი ძლიერი ეკონომიკური ცენტრი იქნება. დარწმუნებული ვარ, რომ ლაზიკა იქნება ის ქალაქი, რომელიც ახალ შესაძლებლობებს მისცემს საზოგადოებასაც და ჩვენ სახელმწიფოსაც. ეს არის მომავლის ქალაქი, რომელსაც ალტერნატივა არ აქვს, რაც არ უნდა ბევრი სკეპტიკოსი ხავდეს ამას ოპოზიციური პარტიების. ოპონენტები ხელისუფლების ვირტუალურის ნაცვლად უკვე არსებულ ქალაქებზე ზრუნვას ურჩევენ. ეს არის ანწინა საარჩევნო ზღაპარი, რომელიც მიზანი არის ის, რომ შექმნა საზოგადოებაში ყალბი, აზრი, ილუზია, რომ თითქოს სახელმწიფო სხვას არ არის ისე დაცემული და განადგურებული, არამედ რაღაცა გრანდიოზულ, გიგანტურ მასშტაბების პროექტებზე სკიფიქრობს. ეს არის აფიორა თავისთავად და აფიორა ისახავს მიზნად, რომ რაღაცა ფულები მოიზიდონ საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე. როდის დაამტკიცებს მართველი გუნდი ლაზიკის შესახებ კანონში შესატან ცვლილებებს, უცნობია. ტერიტორიაზე ქალაქის გაშენება იუსტიციის სახლის მშენებლობით უკვე დაიწყო.